გამარჯობა ჩემო ძვირფასებო, აი შეხედეთ როგორი ხედია, ვიждდები. ტუ-ტუ-ტუ-ტუ, ტუ-ტუ-ტუ-ტუ, ტუ-ტუ-ტუ-ტუ. გამარჯობა. ტუ-ტუ-ტუ-ტუ. Hello. Hello. მაღაზია გვაქვს. ქვიშების მაღაზია გვაქვს, მოდით, იყიდეთ. მე და თემუკას. მელანოს და თემუკასის ქვიშების მაღაზია, ვის უნდა ქვიშები? მობრძანდით, თუ ვიმეს გინდათ. აი ყველაზე კაი ქვიშები. მილენა და სალომე ცალკე ყველაზე შეილავენ. კაი ქვიშები გაცანოთ? ვა, დემეტრეც და გამოსულა. ნამცხვარი. ალუბალის ნამცხვარი. დაგინახე, დაგინახე. ბალახებზე ცოცავდა დემეტრე და გამოსულა. Hello. დე, ძალიან ბალახებში ნუ დადიხართ. რაღაცნაირად თუ არ თავი მიტკივა მთელი და არ ვიცი მზეში რო ვიარეთ დედაჩემთან ერთად სანიორამდე. თუ რისი ბრალია არ ვიცი, მაგრამ აშკარად თავი მტკივა, ორი წამალი დავლიე, მაინც არ მიჩერდება. А солнце светит всем одинаково. Тарарарарарар. აუ რამე ხილი მინდა, ატამიან, საზამთრო, რამე ისეთი. ტურურურურუ, ან მსხალი. აუ მსხალი, მსხალი მომინდა. ბავშვები სეირნობენ, ვინ სად, ვინ რას აკეთებს, ვერ გაიგებ. მაგრამ სეირნობენ. მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დააჭირეთ შეტყობინების ღილაკს, მერე ნუ მეუბნებით, რომ შენი ახალი ვიდეოები არ მოდისო, მოდის და არის და დევს და ყოველ დღე ახალ ვიდეოებს ვდებ მეგობრებო. იმიტომ რომ ვიცი რომ ელოდებით, იმიტომ რომ ვიცი რომ რა არის? იხვი? ბაღაღი. ბაღაღი. რა? რა? და რა? ოკაი, არა უშავს რამენაირად გადმოვიღებ. არ ზრება. დიდი ბაღაყის ხმა არის. არ ზრება? ცუდად ძალიან. მოდი ჯოხით მოვაძროთ, მოდი. ეს პლასტელინია ხელით მოაცლე. ჰა, ხელით რატო? ჯოხი აიღე და მოაცლე. არ ეცლება. ვაიმე. რჩება. თუ ნახალი ფუნშიო. აგერ, ჰა, აგერ. არა, მაინც რჩება რაღაცები. მოდი მე ვიზავ, მე მოიცე. არ მიქმნია. თემუკამ და მელანომ დაყარეს. აი, მოდი მე ვიზავ, მოიცადე. ე, ბე. გამარჯობა გამყიდველო კამილა. ერთ ლარში რა შეიძლება ვიყიდო თქვენთან? ერთ ლარში. ერთი ლარი მაქვს ხო? კაი. ერთ ლარში რა ერთ შეიძლება ლარში ვიყიდო? შეგიძლიათ იყიდ. ამას ვერა. აი ყველაზე პატარა რაღაცას ამას ავიღებ. ყველაზე პატარა ეს არის. მე ჩემი ჩემი დედა ხართ, ამიტომ არა, არა, არ მინდა დიდი არ მინდა, პატარა მომეც მართლა. ესა. ვაიმე რა საყვარელია ფერად კუბი კრუბიკი. არა. აი ერთი ლარი ქალბატონო. რისთვის აგროვებ ფულს, რისთვის? მე 11 iPhone-ისთვის. შენ თვითონ მუშაობ და აგროვებ? ხო. აჩახდე. და იმ ფულსაც ჩავაგდებ რომ მომცემენ. კაი, დე, აი ძიასაც უთხარი, იყიდება, უთხარი აბა. აი. უთხარი. იყიდება. აუ, გადი. აბა თქვენთან რა ვიყიდო ერთ ლარად? არაფერი არა ერთ ლარად, ნუ შეგიძლია იყიდო ერთ ლარად. ეხლა მამის მიეც უკვე. ერთ ლარად შეგიძლია ეს იყიდო. მე ნუ შენ ბოლოს წა. ო, მეც მომწონს ეს ისეთი. ახალი მისწრია შეკავი. სანამ შეკავი არ ხარ. ახლო დადექი კაცი ადრში ვერ. ყოჩახსალოს, რატო არ ამინდა რა მის ყოჩახსალო? გაკოცო. გაკოცო, ქალო, გაკოცო. აა, მოდი. წადი ჯიჭომაც გაკოცოს. ამდენი ენერგია დახარჯა ბა. სამი ეკლესიაში დაჩახულ და მეყოფა. გამარჯობა მეგობრებო. 400 ლარიანი მინახია. ვიბრძანდებით სკვერში. დღეს ვიდეო ვერ დაგიდეთ. ასე რომ ეხლა სკვერში გავისერნებთ და იქაურ ვიდეოს დაგიდებთ. აქედან არა. ვიცი, დედა, ვიცი. ძაღლი თუ არ შემომახტა ზედ? ძაღლი თუ არ შემომახტა? არა. მოვიპაროთ. აქა ვარ. მოვდივარ. აი ესეთი რაღაცები ვჭამე იმ დღეს და იმიტომ მეტკინა მუცელი. ეს ამხელა კლასობადაა. არ ვიცი, აი მილენას რო უყვარს იმხელა. არა, ამხელებს არ ხაზავს, ეს ძალიან გრძელებია. ხო. აი ესეთი რაღაცები რო ვჭამე იმ დღეს, იმიტომ მეტკინა მუცელი და მაინც არ ვშერდები. არ წამოდადე. არ ვარ გარც ერთი, სიმართლე რომ გითხრა. ო, ივარჯვნა ბაზზე. არც ერთი არ ვარ გა. რა თქინდა ხა ფული რო გიდევს მან ჩეხოლში. მე იმიტომ რომ გადავყარე, ფერი მომეწონა, მაგრამ ყიანია ყველა. ტელეფონი სულ მაგ და როცა თემუკა. ბანკთან ვიქნებით გადავახურდავ. და მერე ისევ ჩოხოლის ქვეშ ჩავიდებ, რადგან სულ მჭირდება ხოლმე. ზოგ სკოლაშიც ეგრე მიდევს ხოლმე 5 ლარი, რადგან მერე ბუფეტში მომინდება ჭამა და შევჭამ. ხო, ხო, ბუფეტში არ ვარ. Мне меньше тысячи осталось до того, как я уже мне уй магазера. Мне меньше, чем 100 рублей осталось, чтобы тысячу накопить. მალადეც. მალადეც. მე უნდა აკრევო კიდე ყვილო, აი არა, ჩადოში. გვითხრეს ყურადღება არ მიაქციოთო, არც შეხედოთო და არც შემოგხედავთო. შავი მაქვს ტელეფონი, მაგრამ ისეთი აბა ვნახოთ. გამოიწიეთ ბავშვი. გამარჯობა. ცოტა გვეშინია, მაგრამ იმედია არ გვეცემა. ეს ხეხსაცმელი მაჩუქეს. ძველი ახალი კი არ არის. იკადრებს, იკადრებს. არა. ანი ტონკი. ანი ტონკი. სად არის? ის თეთრი არ მინახია რა სუდის. ხია წაქცეული ჩვენ რო ვზივართ ხოლმე. დავინახეს. აა, ჩვენ რო ვზივართ ხოლმე? გარედან არის რაღაცა წაქცეული. არა, მე მგონი, არ ვიცი, მგონი არა. ო, 3000 ნაბიჯი. 101 კალორია დავწი. ოჩა. თემუკა ახლა გვიჯერებ თუ არ გვიჯერებ? თემუკა გვიჯერებ. ესე იგი თეონამ არ მინდა სკვერშიო. არ მინდა 500 ჯერ ვთხოვე წეღან წამოდი. არ მუშაობს დღეს. არა და არ მუშაობს. არა და 500 ჯერ ვთხოვე წამოდი მეთქი. სკოლის პარტა. აა. გამარჯობათ. სკოლის არ არის. გამოდით ჰა თემუკა. აბა ეხა გაანებე თავი. რა გინდა და რატომ აყენე ეგ მაგი? შენ რისთვის წამოხვედი? შული ეს გინდა. ო, არა. რა ლამაზია. იმე როგორი ლამაზია. საყურები უკიდე. მახსოვს წინა წელს გვერდი. მართლა? როგორი მაღალია. აბა იმე გახსოვს. მაღალია ხო და ბევრია სხია ჯერაც, მაგრამ რა ავა იქამდე. დაკრიფეთო, მაგრამ აბა. სიამოვნებით კი შევჭამდი, მაგრამ იქამდე ვინ ავა, როგორ ავა? ვინ უკრავს? თან ჰაეროვანიც იქნება ხო ირმავთა? ცხელი არ იქნება ეგ. აგრილი. ხო, კარგი იქნება. ვიღაცა უკრავს. არა ე. ძალიან კაი. ეს რა? დევიდა ვიღაცა. ეს რაღაცა ჭრიჭინებია თუ რა არის მე რა ვიცი. ბარაბანის ხმა იყო. იყო. აუ არა, წყალი მოვეცი. დედა, ჯერ იქამდე არ მივიდა უკვე ნახე მოსწყურდა კვდება. მეც. მაიმუნებო. გქონდეს ხო? თემუკა კი არ უნდა გამოწურო ეხა ბოლო წვეთამდე გეყოფა შვილო, როგორ იცის ხოლმე, იცი? ესე დააჭრაჭუნებს ხოლმე ბოთს. ო, ბოლო წვე, აი რასაც ქვია, ბოლო წვეთი პირში უნდა ჩაისხას. ტინირირი თორა. ეხა თითქოს არა უშავს. კაიდე, რა იყო? მე ბალახ-ბალახებს და ხო, მაგრამ ეხა სურათს რო გადაიღებ, გაფიჭირებ. რა. რა. ვაიმე, მადლობა ცემო სიცოცხლე. მადლობა. კარგი თემუკა, რა ინახევარი ბოთლი დალიეთ უკვე, აღარ გექნება. მერე რა, მერე აღარ გექნებათ, ვინც არ უნდა დალიოს. არა, მე ნანო. ვისი? ვისი? თომათაჩი. აა. საღმა თემუკას ეუბნები, ეს არ გამიკვირდა მეთქი ვისი ცნობს. Don't you know me like I love you, babe? ესე იგი, რაც თევნას ვეხვეწე პროსტა. გამოდიო, ხო. აბა, აბა. თემუკა. ნაპირი რას ქვია? არა. არა და ისვენებს ეს სოხერი ბავშვი. გამარჯობა. გვახსოვს, გვახსოვს. ხალე ისენებს არა? ხო. ხვალდაზე ისე. იგი მახსოვს. ესე მე რო ჰაერში არ ჰაერზე არ გავიარო ესე. რო არ გავისეირნო. არ შემიძლია. ნელიზე ხსრო ზეგო. ხო. გავაკეთო და კი. მე ვეუბნები და ხალ გააკეთე და ხალ ჭამოთ ეგენიო. კაი იქნება და როგორი იზა? ხო ათაშორის. ხო თელავში მიდის რა ვიცი აბა. ის ტოიოტა. ой მე კიდე. აი მე ლევანის ტოიოტით რო ახმეტაში დავდიოდით. მაინც ხო ისეთი, ნუ დიდი მანქანაა და ხო ცენტრია მაინც და რაღაც რა მე მგონი არავის არ უკვირს ეგეთი რაღაცეები და ისე უკვირდა ხალხს. აი ესე კისრები უკვირდებოდათ ხოლმე. ერთხელ არა ქალაქში უფრო არ დადიან მასეთი მანქანებით, უფრო მაინც სოფლებში დადიან, იმიტომ რომ რაღაცა ვნედაროჟნიკი ქვია თუ რაც ქვია რა. ხო და თან მაღალია ძალიან და ის მაღალი მანქანებით არ დადიან ქალაქში, უფრო სედანებით დადიან მაინც. ხო და ესე რო უყურებდნენ, ისე გამიკვირდა, ისე მართლა არ მგითხრა. არა, დიდად არც მე არ ვარ კვე მანქანებში, მაგრამ აი ჩვენს კავზე დაეცა. ნახე, რანაირად დაეცა. გახმა? ქალ კიდევ კარგი მაშინ არაფერი არ დაეცა, როცა ვიჯექით იქ. აი ეს გადმოტყო და უყურე შენ. დედა. ზუსტად მან ვიჯექით. თემუკა ნელა იცოდე. თემუკა არ მათქმევინო იცოდე ზედმეტი სიტყვა. აი ნამდვილი გამონა. ა აბა. აბა რა დაგემართა? აბა, ცოცხალი ხარ? ბალახის როგორია მოსულია, ერთი კვირა არ ვიყავ. არც ერთი კვირა არ ვიყავით. ნამდვილი შეხუთი დღე. გამონათქვა მე რას ნიშნავს? ის ხე რაღაცა აუ. თავზე დაგეცავთ ო, მართლაც თავზე დაგვეცემოდა იქ რო ყოფილიყავით. სად დავჯდეთ ირმუშკი? საქანელის უკან? საქანელის უკან? იქ ზიან. წამოიქო. მაშინ მოდი აი აქ რა ვიცი. ნელა თემუკა ნელა. რა? მოიფხანე რა უქნა ბალახიც ამოსულია ეხლა და რა გავაკეთე. იცი მე მგონი ალერგია მაქვს აი ამ ბალახებზე. შარვალი რო გაცვია, არავის არ აცვია და. შენ არ მოგეჩხაპნება არაფერი მელო. და მე არ შემოგვიძურეს კვენი. დედე არ გაქვს ბალახებზე მე მაგრამ როცა ეს მაქვს შოტი ეგ ბალახებს მივადებ ეხლა ხო შარვალი გაცვია. არ დამ ზატო ფეხები არ გაეჩხაპნება. კამი მომე ჩანთა თუ გინდა. და ბალახს ვადებ ესე. ჩანთა მომე. ალერგია მაქვს. ყვაჩაღდე, რა ლამაზია იქ ისინი ღრუბლები. ხო, მომედე, მე დავიჭერ. რა იყო? ბალახები გედება? ქანელები არ მაგა ის ფსანდუო. ეს ჩანთები მაყიდინეს ეხლა წამოსვლამდე. იმანაც იყიდა და ამანაც. იმან რაღაცა ჯინსის ფერი იყიდა რაღაცა. ეხლა ტენის კიდე. არა მგონია უფრო მგონია არა. თავიდან მუშაობდა, მაგრამ ეხლა. შენ ხატიანი აქ ის პრინცესა. ხო. აჰა. გინდა და არ დაინტერესდა. რაოდე? ცოტა გოგოური ჩა. აჰა, ცოტა გოგოური. საბავშვოები გადამაყრევინეს ვაფშე არც ერთი აღარ იჭერენ, ხო? ცოტა დიდურია მხარზე დასაჭერი. იცი რა წერია? ბატონო? არსებდება თუ არა? არა. Wi-Fi ადრე ქონდა ხო დედა, ეხლა აღარ მუშაობს. Free ხო, უფასოაო. უფასო. დედა რა მხელა ხეა ნატეხი მეგონა მარტო თურმე მთლიანად არის ჩამოვარდნილი. დედა რამ ჩამოაგდო, ქარიც არ იყო მისთან. აი მაშინ რო ქარი იყო ერთი ღამე ხუთი ეს ძალიან იყო თითქოს. იმის მერე ეგრე გქონდა. უიმე. ყოველ შემთხვევაში იმან რაღაც უყო ალბათ და მერე გადაწყვეტა. არ მოვრჩი, კიდე ყვავილები უნდა ჩაუსვა. ანუ რაღაცეები ვიყოთ. თემოკა, ყურადღებით მოიქეცი. რა ლამაზია ჩემი გოგო. და რა თქვი წეღან? როგორი დაცემა არისო? აღარ არის, წყალი აგერ არის დაიღე. მოიცოდე. შენ მესროლე? აი მე რამდენი კოღოებია მართლა. მოიცა. აქედან მე უსვაუდი. ის რა ქვია? მილენა, როგორი ვარო? ცხოვრებამ დაგღალა? ძალიან. შვით დაგღალე. წვიმს უმეჩვენება. შეიძლება ბევრიც. ეგ არაფერი დედა. დალიე თუ გინდა მთლიანაც. არა მელანო ბევრი. დალიოს კაცო აბარები. მეთქი გუგუნებს. თემოკა ძალით ნუსვრავ თუ არ გინდა. ესე იგი, ვინ სად გიჟობს, ვინ რას გიჟობს. აბა ეხლა თქვი რა გინდა. დასაწყისში მინდა დამიჭერო, რომ აღარ დამეშალოს. აი ესე. კაი ხო? როდისღაც მასაჟებს ხომ იკეთებ ხოლმე, კაი დაგიჭერ. ხო? რა ლამაზი მზის ჩაცვლა, მეგობრებო, შეხედეთ. აუ, რა ძალიან ლამაზია მართლა. დედა. თვალით უფრო ლამაზია ვიდრე კამერითთან. აუ, რა საყვარლობა. თემოკა არ გაგვასწრო. სასურათეფონი. ალა. აი დიდი მაღაზია იქნებოდა. აუ, დიდი მაღაზია იქნებოდა, ძველი ჯუღანის მაღაზია. უკვე იქნებოდა რა, კაბინეტში ვიყავი. აუ, მე ვაფშე არ მახსოვს ეს მაღაზია რომ. შენ არ გახსოვს? ეს კონფეტები ასაწონი. აუ, არა, მე არ მახსოვს. მაგრამ უკვე ის იყო რა, აი უკვე რო დაკეტის წინ რო. ვინ მუშაობდა ხოლმე, ჯუღანელები თუ სანიურელები? გარი მაღაზია დამიდიოს და გარი მუშაობდა რა. აა, მართლა? მერე კიდევ ის მუშაობდა. აუ, მაყვალიც მალე იქნება. რა კაი დიდი მაღაზია იყო. ან ბალი იყიდებოდეს ჩამოტარებით მაინც, ან რაღაცა. სეზონი ისე გადის ხოლმე ვაფშე ვერანაირ ხილს ვერ ვჭამთ. Вот вы знаете, где как бы вот в этом магазине какой угол как бы. იმ დღეს თათარს ქონდა ის რა ქვია, ნესვი. პატარები. ნესვის ზამთარი. მაგრამ ისეთი სუნი ქონდა. პატია ნესვები. აუ არ მიკითხავს. კიტრი ღირს ამასთან ლარი, პომიდორი ორნახევარი, ვაფშე ძვირი არ არის. აა, ცოტა კარგი ფასი აქვს ძალიან. და ისინი ქონდა კიდე პონჩიკები. კერპიცები. Чекай, ხატა კამდარი. ბაიცაკო. Юу შტრაფთან. ხო, ხო. დამჭირვალი ყუთში ქონდა და ერთი ნახევარი ყუთი აღარ ქონდა უკვე. გიყვარს არ გიყვარს, გიყვარს არ გიყვარს აბა. მიყვარ არ გიყვარ. როგორ არა? გიყვარვარ არ გიყვარვარ. გიყვარვარ არ გიყვარვარ. გიყვარვარ არ გიყვარვარ. გიყვარვარ. რა თქმა უნდა. მეორეზე გამოვიდა, აბა ბოლო. რა თქმა უნდა მიყვარხარ დე. სალო. გორი სერიოზული გოგო ხარ, სერიოზული. ანუ მოტრეული ბავშვი. არის კიდე უკვე აღარ არის თითქმის. თუთა. აი ერთი ორი ცალი არის, მიდი აბა. აი ერთი ზემოთ კიდე დიდი. აი ამის უკანაც არის ერთი ცალი კიდე. მიდი აბა მიდი. გიყვარვარ. როგორ არა დე? ეხლა მე მინდა რომ იყოს ისინი რა ქვია. ატმები. ჰა, თუ წვდები ჭამე მაშინ. ბევრი აღარ არის, მაგრამ ნუ. კამილა, გინდა გაჭამო? თუთა. ცოტა მოწითლო. აი ხა მოწითლოები სად გიპოვო? სულ ცოტა. Если тут твердо, он ეხლავე. მოიცადეთ ბავშვებო. Сало то, что надо. ჰა. მეტი არა მაქვს ჭამე რაც არის. მოწითლოები არ არის დე უკვე. უფრო სწორედ ვერ მივწვდი. წავედით სალო. სალომე. წამო ძაღლები არ იყოს მერე. ირმა დაგველოდე. რა, სალომეს მიიცი. აუ მერე შემოვა ატმის სეზონი. სალო ატამი არ გიყვარს? და დაელოდე და მიეცი. რა წესია? ატამი არ გიყვარს სალო? უნდა გასინჯო. როდის? არ გაგისინჯავს? არ გავუსინჯავს არა. ძალიან გემრიელია. მაკდონალდს. ხო. დე მაკდონალდსია თუ რა? ხო. იქ. ხო. არა კაცო. აბა. კიდია უბრალოდ. რა პატარა ქათამია? პატარა ქათამი ჯერ ვარია და იმიტომ. ვარია ძალიან. ბავშვია ჯერ. რიგინა. ხო.